მოგებული ჩვენს თანამემამულეს და აღსანიშნავია ძირფასოთ ელემაკურებდებო მე შეგახსენებ და ის მოყვარულს რომ 10-დან 9 შეხვედრა გიორგი კანდელაკმა ნოკაუტი პირველ ან მეორე რაუნდში დაასრულა გამონაკლისი მხოლოდ მეხუთე ორთაბძოლა ჩეხ ბუსაშეკთან აი როცა გიორგი ასე ვთქვათ ტრავმირებული წარდგა ამ შეხვედრაზე გახსოვთ მან ფეხის ტერფი დაიზიანა აი შუშას დაადგა ფეხი და 6 ნაკერი ამოუგეს წინადით და აი ნაოპერაციები გავიდა რინგზე და ეს იყო ქულები აშკარა უპირატესობით 52-3 დაამარცხა მეტოქე 10 შეხვედრიდან მხოლოდ 1 მოიგო ქულებით ისეთ აშკარა უპირატესობით დანარჩენი კი ნოკაუტი პირველ და მეორე რაუნდში აი გუშინ პრეს კონფერენციაზე ჩვენ შეკითხვაზე დაამთავრებდა თუ არა ამ პირველ ოთახბძოლას პირველ ან მეორე რაუნდში ნოკაუტით გიორგი კანდელაკმა თავი შეიკავა და ნახოთ ყველაფერს ყვანი დღე გვიჩვენებს მაგრამ ის სტენი ის ლიგია გამეთაყრება ბატონო ანტო ეს არის შეტევა უკვე პირველი წუთებიდანვე თუმცა მაყურებელი უფრო საინტერესებს მაყურებელსაც უფრო დიდხანს გრძელდება კრივი მაგრამ სხვა აზრის არიან თავად მონაწილენი მოკრივენი და თუნდაც მთავარია გამარჯვება და რა მნიშვნელობა რომ რაუნდში ასე არ არის ბატონო ანტო მადლობთ ასია დღეს ჩვენ გამარჯვება გვინდა და ამას არ აქვს მნიშვნელობა როგორ მოიგებს იჩუბებს რა რაუნდს თუ პირველ თუ მეორე რაუნდში დამთავრდება შეხედა არსები და მნიშვნელობა არ აქვს მთავარია ჩვენ ეს შეხედა მოვიგოთ აი ნამდვილად აი გუშინ ძალიან ოპტიმისტურად არიან განწყობილი მთელი ბანაკი რომელიც გიორგი კანდელაც ახლავს აქ ბათუმში ფრენკ მელოუნი მთავარი მენეჯერი და ესე ბულგარელი მთავარი მწვრთნელიც ყველანი რომლებიც გვერდში ვდგანან გიორგი კანდელაკს ამხნევებენ ამ ბრძოლაში და ფოტოშორის დამეცა ალბათ დამეთახმება ბატონი ავტორო გიორგი კანდელაკი ორმა ფსიქოლოგიურ დაწოლას განიცდიდა ძალიან ძნელია თვითონ ტელემაყურებლებო მშობლიური მაყურებლის წინაშე ათასობით მაყურებლის წინაშე გამოსვლა მაყურებელი მხოლოდ მოგებას ითხოვს შენგან ასე არ არის ბატონო ავტორო ამიტომ ასეა არიან მოგრივები რომლებიც საკუთარ კედლებში უფრო ლამაზად ბრძოლობენ, ლამაზად გამოდიან, არიან მოგრივეები, რომ როგორ აქვს აი ფსიქოლოგიურ ზეწოლას გძნობენ, რომ აი სულ უნდა და იმის განცდაშია, რომ ლამაზად გამოვიდეს, თავისი გულშემატკივრები გაახაროს, მაგრამ აი ყოველივე ამისათვის გიორგი აქ იჩუბებდა თუ საზღვარგარეთ, ყველანაირად მზად არის ფსიქოლოგიურად, რომ თავისი ერთ-ერთი ლამაზი ბრძოლა გუჩვენოს. ნამდვილად გიორგი კანდელაკი მზად არის. კიდევ ერთი დიდი სიხარული აჩუქოს სტადიონზე შეკრიბილ 10,000-ობით მაყურებელს და მის მილიონობით გულშემატკივრებს მთელ საქართველოში. თქვენ მონიტორზე ხედავთ ძვირფასო ტელემაყურებლებო ხალხით გადაჭედილ ტრიბუნებს. დიახ, ყველანი მოუთმელად ამ მატჩის დასაწყისში არიან. აი სამყვანი აცნობს და გააცნო მეტოქენი აცნობს აჩთა კოლეგიას ყველას იმათ ვინც გვერდში უდგა გიორგი კანდელაც ვინაც დღეს წვლილი შეიტანა ამ ისტორიული ორთაბრძოლის ორგანიზებასა და მოწყობაში აი დღევანდელ მატჩზე მობრძანდნენ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე ავტონომიური რესპუბლიკის მეთაური ბატონი ასლან აბაშიძე და ეისათვის აჭარაში სტუმრად ყოფი საპატიო ამერიკელი სტუმრები დიახ მეორე ბატონი ასლანი კრივის დიდი ტყვიალი გახლავთ და სწორედ მისი უდიდესი დამსახურება რომ ეს ზღვა სიხარული დღევანდელი დღე გაითავისა ჩვენი ავტონომიური რესპუბლიკის მთელი საქართველოს ხალხმა ის მოყვარულებმა სწორედ მოყვარულებმა არა მარტო მას დიახ სტუმრებიც დიდი მატჩის მოლოდინშია დიახ რამადანი წამყვანი აცნობს საპატიო სტუმრებს ამერიკელ ადგილზე შეკრებილ მაყურებლებს და დაწუნებული ვარ აი როგორ ხელავს განსაკუთრებით ბატონი ასლანი ასევე როგორც კრივი და როგორი ერთგული კომბატი და შემოქმედია ჩვენი სასიკადულო ხელისუფლების პოსტატის გიორგი კანდელაკი მაჩის კომისარი ევროპული აი ყველაფერი მზათა რომ დაიწყოს გამონდენი ორთაბძოლა და ჩვენ მოლოდინში ვარ საერთოდ ახასიათებს ოდუმი და გიორგი პროფესიულ პრივს აი ასეთი
წინა სამაჩო განწყობილება აი ტანკენარი მომხიბლალი ქალიშვილები ისევე როგორც მიღებულია პროფესიულ კრიპში აცნობენ სტადიონზე შეკრებილ მაყურებლებს რომ იწყება პირველი რაუნდი ამ ისტორიული დაუვიწყარი მატჩისა აღვიჩიროთ მოთმინებით და ერთგვარი გულის მომცალით ოპტიმიストური განწყობილებით ადენო თვალი ძირფასო ტელემაყურებლებო ამ მართლაც უკომპრომისო უშეღავათო და საინტერესო ორთაბრძოლას აი ფრანგი არბიტრი პოლ ლეგრანი საოცრად აი გამოცდილი არბიტრი აძლევს ნიშანს და ეს ისტორიული ორთაბრძოლა დაიწყო როგორია დასაწყისი ბატონობთო თქვენ დამეხმაროთ უნდა აი ამ დაიწყოს ეფექტი საინტერესო ორთაბრძოლა პირველი რაუნდი საერთოდ ასეთია მოყარულებში პროფესიონალებს განს დაზვერვას ვეძახით კრივი სპეციალისტები ლამოკრივები ზვერავენ ერთმანეთს აი ნახეთ სულუკად მუშაობენ დაუგონ ერთმანეთს სუსტი მხარე ძლიერი მხარე ალბათ თანდათან მეორე მესამე და შემდეგ რაუნდებში უფრო დაძაბულ შედეგებს უნდა და ძლიერ დარტყმებს უნდა ველოდეთ პირველი რაუნდი აი გააქტიურ და გიორგი კანდელაკი ბატონვალტო აი დაიწყო უკვე მიმწყია მეტოქე კუთხეში და თავისი ყუმარისებული დარტყმების სერია განახორციელა დაოგნებულია მეტოქე არა რომ დამპერ დასაწყეს ოჩა გიორგი მაყურებელი ამხნევებს საყვარელ მოკრივეს ველოდით ბატონო ავტო ამ დასაწყის არ ველოდი მიასე დასაწყის არ ველოდი მაგრამ გიორგი თავისი საუკეთესო სერიები გამოიყენა ახლა საუკეთესო დარტყმები მარჯვენა პირდაპირი და ფემოდან უკავს საიდერ მარჯვენას აი პირდაპირი დარტყმა თავში ნახეთ ორივე ხელი ძლიერი დარტყმებს აგენებს თითქოს გაოგნებული ჩანს ჩვენი მოწინააღმდეგე გაოგნებული ჩანს არელოდან ამდვილად ასე დასაწყის და ნახეთ შემდეგში აი გიორგი თავის ტიქიაშია აი კლავ კუთხეში მიიწვია მეტოქე ოჩა გიორგი ინვანეთ მისტორ ორივე ხელი აკურებას და სიყალუს საზღვარი არა ბატონავტო გააგზელებს ამერიკელი. მოლი ვერ გააგზელებს, ისე გაისხლარდა. აი დამთავრდა საქმე. სოფში ახლა მიიღო დარტყმა. დაუგებელი ისეთი დარტყმა დასაწყის. მიიღო უამრავი დარტყმა და აი ეს ბოლო დარტყმა გამაგვირგვინებელი იყო, რასაც აშკარა უპირატესობას ვეძახით. ნოკაუტიც იყო. ბატონავტო თქვენ ისე 7-ად საუბრობთ. 100% იყავი დარწმუნებული თქვენი შერტერტი შეგირდის წარმატებაში. გილოცავთ თქვენს ამ წარმატებას, გულოცავთ გიორგი კანდელაკს და გულოცავთ აჭარის, თქვენი ქალაქის, ბათუმის, საქართველოს ყველა კრივის მოყვარულს, თქვენი ლეგენდარული ტყავისკაცების ოსტატის ამ წინვალე წარმატებას. დიახ, არ დაურღვევია ტრადიცია გიორგი კანდელაკს. უკვე პირველ რაუნდში მოატავა საქმე. საზღვარი არა აქვს მეორე ტრიბუნებზე შეკრებილი ათასობით მაყურებლის სიყარულს. დიახ არა, ვახსენდება ირონით, ვახსენდება. თუ როგორ გაკურებული იყო გუჩი ამერიკელი ზანგი მოკრივე და პრესის მუშაკებთან ინტერვიუში განაცხადა, როგორ ნოკაუტით უნდა მომიგოს კანდელაკაო. და ხედავთ ეკრანზე, ხედავთ როგორ გაუგნებულია ტიმბოუდენ არელოდა, ნამდვილად არელოდა. მისთვის უცნობი ქართველი მოკრივის 23 წლის პროფესიული კრივის ამომავალი ვარსკვლავის აი ასე კუმბარისე რუშეტებს პირველი წუთიდან აი ასე ამან გრეველ ასე თქვა შეტევებს და ასე წინვალე გამარჯვებას დიახ ულოცავენ აი მისი სპარინგ პარტნიორი სანგი მოკრივე კანდელაკისა ყველანი რინგზე შეკრებილან და საზღვარი არა აქვს გიორგი კანდელაკის ბანაკის ყველა წევრი სიხარულს აი
თვითონ მივიდა, თავად მივიდა მეტოქე, გულოცავს, თავად გულოცავს, მოვიდა ასე, კი მოვლენი გულოცავს. ეს 38 წლის კომპიმარი ზანგი, გამოსკიდი ოსტატი, თავის ახალგაზრდა. მომავალ პროფესიულ ვარსკვლავს ამ გამარჯვებას და ახლა ყველაზე საზეიმო სამაგრელებელი წინდები. ალ რეგრანი ეს სახელმწიფოული პროფესიონალური არბიტრი შასე რანგი არდეთი ახლა ახლავს გიორგი კანდელაკის ხალხს ოგებულია მეტარკუნეტ ეს რეიტინგო ბრძოლა ბრძოლა უკვე პირველ რაუნდში გია ეს უფასო ელემატურელებო ქართული სპორტის ქართული კრივის ერთი კიდევ დიდი გამარჯობა ერთი კიდევ ერთი ადასტილი ყინვალი ოქროს ქუთელია ქართული კრივის ქართული სპორტის პატიანიში რინგზე კი გრძელდება მილოცვები ხედავთ მასმედიის წარმოადგენლებს სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებისა და ალბათ ახოთ რა იქნება ამ წუთებში არადა თავარი საქმე გაკეთებულია გიორგი კანდელაკი გამარჯვებულია მეთერთმეტე სარეიდიკო ბრძოლაში აი მონაწილენი მიემართებიან მთავრობის ბოჯისაკენ იქ სადაც საპატიო სტუმრები არიან და აი აჭარის უზენაესი საბჭოს მდგომარე ბატონი ასლან აბაშიძე და ამერიკელი სტუმრები მხურვალედ ულოცავენ ქართველ ძიმეტონოსანს აი ხედავთ თქვენ ამ წუთებს ამ წინვალე წინვალე გამარჯვებას დიახ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელობის მიერ აწეული დანადგომა უზარმაზარი ამაგი ყველაფერი სათანადო დაფასდა გიორგი კანდელაკმა გაამართლა მთავარიცხოვანი მაყურებლების ნდობა და დამსახურებული გამარჯვება ისე იმა
Thank you.
ეკუთვნება პროფესიონალურ რინგზე 14 ბრძოლა 14 მოგება ალექსანდრე იუდოვი რუსი გუნდზე პროფესიონალური კრივის ამომავალი ვარსკვლავი 90 ბრძოლა Durch einen Sieg über Bruder Dan Diago aus den Niederlanden.
wurde bei den Weltmeisterschaften in Tampere in Finnland 1993 Zweiter. Bei den Weltmeisterschaften in Berlin vorigen Jahr Fünfter. Im Viertelfinale war sein Gegner Felix Savon und das war für ihn Endstation. Blauen Ecke, Felix Savon in der blauen Kleidung, 28 Jahre, kommt aus Guantanamo. Olympiasieger 1992, Weltmeister 1986, Weltmeister 1989, Weltmeister 1991. Weltmeister 1993, Weltmeister 1995. Fünfmaliger Weltmeister, einmaliger oder amtierender Olympiasieger. Ein Ausnahmeathlet also, Felix Savon von Georgi Kandelaki in der roten Kleidung. Eine schwierige Aufgabe. War denn eine Normalauslage? Kandelaki macht sich kleiner als er ist. Nachdem er die Treffer mit der Führungshand von Savon die ganze Zeit nicht gewertet hat, hat man auch die Kombination von Kandelaki nicht mit in die Wertung einbezogen. Publikum ganz eindeutig auf der Seite des Georgiers, nicht nur wegen des Namens seiner Heimat, sondern auch deshalb, weil man hier in Atlanta, Georgia, gegen die Kubaner ist. Gute Arbeit des Kubaners, die nicht bewertet wird. Und dann plötzlich kommt dieser eine Punkt aus dem Nichts. Jawohl, Körpertreffer mit der rechten. Klappe halten, weiter boxen. Das war die erste Runde, leichter Vorteil zugunsten des Kubaners. Nichts Aufregendes auch hier, aber ich muss sagen, interessant genug, um das Publikum wach zu halten und mich vor dem Einschlafen zu bewahren. Der Kubaner boxt sehr schön hinter der Führungshand, was von den Punktrichtern nicht ausreichend gewürdigt wird. Aber man kann ja nicht alles haben.
Die Frage ist, ob Skandalaki gelingt, sich hier so in Szene zu setzen, dass sein eigener Boxstil hier der dominierende Faktor wird. Und da habe ich meinen großen Zweifel daran. Felix Sauern, ein zu ausgefuchster Mann, ein zu erfahrener Mann. Und 28 ist im Schwergewicht kein Alter. Kandalaki mit 22 deutlich jünger. Aber ich bin mir nicht so sicher, ob dies ein Vorteil ist. Publikum lieber sehen als ein Schlagabtausch Schulter an Schulter. Und genau das ist es, was Georgi Kandalaki hier sucht. Bisher ist es ihm nicht gelungen, den Kubaner voll zu engagieren, sondern hier nur ganz kurz streckenweise. Aber das hat ihm dann die beiden zusätzlichen Punkte gebracht. Das ist erstaunlich, manchmal wenn Treffer durchkommen, wird nicht gezählt, manchmal wenn die Kombination auf die Deckung ging, wird gezählt. Man will ja gar nicht wissen, wie sehr sich die Leute täuschen. Wenn sie am Ende einer Runde einen Gesamteindruck wiedergeben, dann muss die Erbsenzielerei ja nicht präzise sein, solange die generelle Richtung stimmt. Aber wenn man hier sieht, wie die Punktrichter, ob durch den elektronischen Filter hier auf klare Treffer reduziert oder nicht, mehr oder weniger blamieren, das ist nicht notwendig. Ein schöner Treffer. Unterm Strich stimmt's, das gebe ich zu, in dieser Begegnung auf jeden Fall. Und Savon hat das Tempo ein wenig verschärft in der zweiten Hälfte der zweiten Runde und die Punktewertung zeigt dies. Gute Arbeit. Klasse Mann, hervorragende taktische Einstellung. Er sah etwas lahm aus zu Beginn. Komische Tendenz, dieses Hochdrücken der Nase, aber da steckt sicherlich was dahinter. Sieht man immer wieder. Dient offensichtlich zur Erleichterung des Atmens. Aber ich habe so eine Nase nicht. Ja, das war nicht sonderlich aufschlussreich, was wir da in der Rückblende gesehen haben. Aufschlussreich ist allerdings die Punktewertung. 11-3, 8 Punkte für die dritte Runde der Stand und für den Beginn der dritten Runde der Stand. Und das ist ein beachtlicher Vorsprung für den kubanischen Weltmeister, den fünffachen Weltmeister, den amtierenden Weltmeister und den amtierenden Olympiasieger von 1992. Er steuert hier eine weitere Goldmedaille an, aber da stehen noch ein paar Leute im Wege, bis er an seinem Ziel ist, unter anderem
Georgi Kandelaki aus Georgien. Der Junge hier in der roten Kampfkleidung. Und nach dem Savon dieses Hindernis aus dem Weg geräumt hat, durch seinen hier wohl inzwischen eindeutigen Punktesieg, würde es sich mit Luan Krasniki, würde sich mit Luan Krasniki befassen müssen. Der Europameister und der Weltmeister kennen sich. Es dürfte eine interessante Begegnung werden, wenn gleich ich davon ausgehen würde, dass auch diese Begegnung keineswegs ein Knockout oder ein Ergebnis bringen würde oder wird oder ein Schlagabtausch Schulter an Schulter. Hervorragendes Boxen hier aber von Savon. Hier dreht er mal richtig auf. Er rotzt einfach auf den Ringboden. Holt er ein Taschentuch, meint der Ringrichter? Nein, das meint er natürlich nicht, aber na, so ähnlich. Sehr hygienisch. Ja, die letzte halbe Runde hat begonnen und Sie sehen, die Wertung ist eindeutig. Das Kampfmuster etabliert. Savon, der Chef im Ring. Savon hat alles unter Kontrolle. Und der Rest ist Routine. Georgi Kandelaki ist erst 22 Jahre alt, hat noch Zeit, Erfahrung zu sammeln und er tut dies gerade hier auf höchster Ebene. Ja, so abends davon angefangen hat, so gut ist er seit der Mitte der zweiten Runde. So klar beherrscht er seinen Gegner inzwischen. Und macht deutlich, dass er nicht nur Ambitionen auf die Goldmedaille hat, sondern dass er ein sehr, sehr ernstzunehmender Anwärter auf das wertvolle Metall hier bei den Olympischen Spielen, das höchstgeschätzte Metall, ist. Er meint es ja gut. Noch beeindruckender als Savon ist der Superschwergewichtler aus Kuba, Alexis, Ruakawa Kara Alexis. Offensichtlicher Sieger also hier Felix Savon in dieser Begegnung mit Georgi Kandelaki aus Georgien. Die Rückblende, die notwendige. Tja, ich weiß, wir müssen uns noch das offizielle Urteil anhören. Tun wir auch. Was sein muss, muss sein. Soweit ist er gut also. Felix Savon, der Sieger dieser Begegnung, damit Halbfinalist. Und ich glaube, es war ein interessanter Abend, eine interessante Begegnung.